მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რასაც ახლა ინატრებდით? სურვილის ასრულებაში სამყაროს თანადგომა ან წინააღმდეგობა? როგორ ხედავს ამას ტარო? სამყარო გვერდით გიდგათ თუ გეწინააღმდეგებათ? აბა ვნახოთ. სურვილის ასრულება. რასაც ეხლა ინატრებდით? რა არის ის, რასაც თქვენ ეხლა ინატრებდით? ვნახოთ აბა. მოდით ესე გავაკეთოთ, რომ ავურიოთ კარგად ეს დასთა. მე მიყოს შეტრიალებული არკანებიც. ზოგი შეტრიალებული, ზოგი სწორად. იმიტომ რომ შეტრიალებულ არკანებსაც აქვს თავისი გარკვეული ინფორმაცია. კარგად ავურიოთ, კარგად, კარგად, კარგად. ესე. ეს თვალწინ კარგად აგურიე ჩეხავ და ტაროს გავშლი ასეთ თემაზე. კიდევ გიმეორებთ, რასაც ეხლა ინატრებდით? სურვილის ასრულებაში სამყაროს თანადგომა, დახმარება ან შეწინააღმდეგება? როგორ ხედავს ამ პროცესს ტარო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტის მიმართ, ჩაიფიქრეთ თქვენი სურვილი. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. მე მგონი ხვდებით, რომ ეს არის საჯარო გაშლა და მე გარანტიას უბრალოდ ვერ ვიცლები, რომ ყოველ თქვენთაგანზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით. ვისაც ვის სიტუაციასაც მიესადაგება ეს წარმოთქმული, ჩემგან წარმოთქმული ყოველი სიტყვა თუ წინადადება თუ ფრაზა. რასაც ახლა ინატრებდით, ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ თქვენს ჩანაფიქრთან ერთად, ამ თქვენს ჩანაფიქრში როგორ ხედავთ? რა მდგომარეობაში ხართ? რა სულიერ მდგომარეობაში ხართ? ხო, რას განიცდით? რა განცდებში ხართ, ასე ვთქვათ. ამოვიღოთ სამი არკანი და ვნახოთ, რას გვეთქვის ეს სამი არკანი ამის შესახებ. თქვენი სულიერი მდგომარეობა თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ამოტრიალებული ხუთიანის კვერთხები, კონფლიქტური სიტუაცია და უბრალო კონფლიქტზე მეტი, რამაც ერაზე დააყენა თქვენი ურთიერთობა. დისტანციური ურთიერთობა გაქვთ, თავს იკავებთ ერთმანეთთან შეხვედრაზე. მოდით ვნახოთ, რომელი უფრო თავს იკავებს ამ ურთიერთობაში, თქვენ თუ ის. რისი თქმა უნდა, აი ამ არკანს ჩანს ნამდვილად, ესე იგი ისეთი სიტუაცია თქვენ შორის კონფლიქტური, რაღაცაზე მოხდა თქვენი შელაპარაკება და ეხლა ხართ დისტანციურად და გაქვთ მიწერ მოწერა, რომ არც ერთს არ გინდათ ნაბიჯის გადადგმა. სხვათა შორის მამაკაცი უფრო განცდებშია, ასე ვთქვათ, მისი პატივმოყვარეობა დუხს. თქვენი მონატრება, თქვენთან უფრო მონატრება არის, მაგრამ მამაკაცში უფრო პატივმოყვარეობა. ნახოთ აბა რა ხდება. გრძნობები, თქვენი გრძნობები როგორ ჩანს? თქვენი გრძნობები
ეს არ არის ისეთი ურთიერთობა, რომ იყოს ერთი კვირის და ორი კვირის. ეს არის, აი, რო თქვენ კარგად იცნობთ რა ერთმანეთს, შეიძლება წლებია უკვე იცნობთ. აი ნახეთ. დიდი ხანია თქვენ იცნობთ ამ პიროვნებას, ისიც რა თქმა უნდა. მაგრამ რა ხდება, იცით, ცხოვრების მანძილზე ადამიანები იცვლებიან. ეხა ბავშვობაში და მოზარდობაში რო ქონდა კონკრეტულ პიროვნებას დაუშვათ ხასიათი, ისეთი აღარ აქვს ეხა მოზარდობაში და მერე, ხო, კაცობაში. აღარ აქვს, იცვლება ეს ცხოვრებისეული პრობლემები, ყოფითი აი ეს რაღაცა პრობლემები მოქმედებს ადამიანის ხასიათზე. და ეს ცხოვრება, იცით, ძერწავს ადამიანის ბუნებას, ადამიანის ხასიათს. ან უხეშდება ადამიანის ხასიათი, ან პირიქით სათნოვდება. Ну, გააჩნია ეხლა ადამიანის ნებისყოფასაც. ნახოთ ეხლა თქვენი გრძნობა მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ოცნებაში ხართ, რომ კიდევ გინდათ შეხვედრა, გინდათ აღდგენა ურთიერთობის, ნახეთ, ოცნებები. ეხლა ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის. ნახოთ აბა. აშკარად, აი, პირველივე სამი კარტიდან ამოვიდა სურვილი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. უფ, როგორ არის გაჩერებული სიტუაცია, ნახეთ. სრული სტაგნაცია, არ ვითარდება არც იქით, არც აქეთ. ორივე ფიქრობთ. დიდხანს არ მოგივიდეთ ფიქრი, არ დაკარგოთ ერთმანეთი. მოდით ახლა ვნახოთ სამყაროს რამდენად მოსწონს თქვენი ეს ურთიერთობა, ხო? რამდენად მოსწონს, აბა ვნახოთ სამყაროს თქვენი ურთიერთობა, რამდენად გიწყობთ ხელს. რამდენად გიწყობთ ხელს. სამყარო გაგვირდებათ თქვენ ორივეს. სამყარო არის ამ შემთხვევაში დამკვირვებელი. როგორ მოიქცევით, რას იზად? შეიძლება ითქვას, რომ ეს არის კარმული ურთიერთობა და რაღაცას ისწავლით თქვენ ამ ურთიერთობიდან. მამაკაცის დიდი სურვილი ჩანს შეხვედრის, მაგრამ ნაბიჯის გადმოდგმაზე თავს იკავებს. მისი ნაბიჯის გადმოდგმა. ისევ და ისევ იკავებს თავს. მას აქვს რაღაცა ჩანაფიქრი, იცით, რაღაცა გრძელი გზა, დიდი გზა აქვს ჩანაფიქრი, დიდ გზაზე გასვლა. ის თავს უპირატესად გრძნობს ამ ურთიერთობაში და თვლის, რომ ნაბიჯი მან არ უნდა გადმოდგას, პირიქით, თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯი. ახლა თქვენ რომ შეგეკითხოთ, თქვენ იტყვით, რომ მე რატომ იმან გადმოდგას ნაბიჯი, გესმით? აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ახლა ვნახოთ თქვენი პოზიცია. თქვენ რას აპირებთ, ნაბიჯის გადადგმას თუ არა? აბა ვნახოთ, ნაბიჯის გადადგმასთან დაკავშირებით თქვენი აზრი, თქვენი გრძნობები, თქვენი ფიქრები ნაბიჯის გადადგმას. ნახეთ თქვენი ფიქრები როგორია. ჩიხში ხართ, თითქოს არ იცით როგორ მოიქცეთ, თან გინდათ რომ გადადგათ ნაბიჯი, მაგრამ ნაბიჯი რომ გადადგათ, ვაი თუ უფრო გააფუჭოთ ურთიერთობა, ვაი თუ უფრო დაგჩაგროთ და ვაი თუ უფრო მოგაჯდეთ თავზე, ხო? რაღაც აი ამას ფიქრობთ, უფრო უხეშად რო ვთქვა უკაცრავად, აი ეს მოგაჯდეთ თავზე რო ვთქვი, ეს არ უნდა მეთქვა, მაგრამ თქვენ ფიქრობთ ალბათ ამას. ვაი თუ ნაბიჯი რო გადადგათ, არ დაგჩაგროთ, ასე ვთქვათ, უფრო ზედმეტები არ მოუვიდეს, აი ესე ვთქვათ. მოკეთ ვერ გადაგიწყვეტიათ ვერაფერი. ეხლა აქ ესე მოვიქცეთ ჩვენ. სამყაროს თანადგომა ამ ურთიერთობაში ჯერ ავიღოთ ესენი. როგორ გიდგათ სამყარო თქვენ აი ამ ურთიერთობაში? რამდენად მოსწონს სამყაროს ეს, რამდენად გეწინააღმდეგებათ? აბა ვნახოთ. დამკვირვებლად რომ გამოდის სამყარო, ეს ხო, ეს ჩანს, როგორ დამკვირვებელი ისე გაკვირდებათ და აბა ვნახოთ. სამყარო რას იზავს, აბა? როგორ მოიქცევა სამყარო
აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. როგორ დგას? თქვენ არ გიწყობთ ხელს სამყარო. იცით რა არის, თქვენთვის თითქოს უფრო უკეთესი უნდა. თქვენ გიფრთხილდებათ. თითქოს თვლის, რომ ეს არ არის თქვენი ბედი. რომ თქვენთვის ეს არის უბრალოდ სამყაროს გაკვეთილი, რომ თქვენ რაღაცა უნდა ისწავლოთ აი ამ ურთიერთობიდან. თქვენი ცრემლები ჩანს, მაგრამ ნახეთ რა ხდება, სამყარო უკეთეს ვარიანტს გთავაზობთ. ცოტახანს მოითმინეთ. გაუშვით ეს ურთიერთობა წარსულში. თქვენს მიხვდებით, რომ ეს არ არის თქვენი, ეს არ არის პერსპექტიული. სათქვენო. ნახოთ აბა იმ პიროვნებას, როგორ უდგას სამყარო, ნახოთ შევხედოთ, როგორ უწყობს ხელს იმ პიროვნებას. იმ პიროვნებას ხელს კი არ უწყობს, პირიქით უშლის ხელს. უშლის ხელს, რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ეს ადამიანი თქვენ ნერვებს გიშლით უბრალოდ. ჩვეულებრივი ენერგო ვამპირია ეს ადამიანი. და თქვენ როგორ ფიქრობთ? არ არის ესეთი? მე მგონი დამეთანხმებით, ხო? ეს არის ტიპიური ენერგო ვამპირი, მაგრამ რა ვუყოთ ამ გრძნობას, ხო? გიყვართ, მიეჩვიეთ გენატრებად. მაგრამ თქვენ თუ დაუფიქრდებით, ეს პიროვნება უნდა გაუშვათ თავის გზაზე. თქვენ თუ ამას თქვენი ნებით გააკეთებთ, აი ბონუსების სახით სამყაროდან წამოვა უფრო მეტი ბედნიერება პირად საკითხებში. თქვენ უფრო კმაყოფილი იქნებით აი ამის შემდგომი ურთიერთობით. ნახოთ ახლა ამისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. ამის სირთულესთან არ იყოს დაკავშირებული, ხო? ამ პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. ზოგიერთი არის მაგალითად, რომ უჭირს რაღაცა პატივმოყვარეობა, წამოიწევს ხოლმე წინა პლანზე და უნდათ რომ გაამწარონ. ის მეწყვილე რა, შეყვარებული, ასე ვთქვათ, ყოფილი შეყვარებული, ცდილობენ რომ გაამწარონ. აბა ნახოთ, როგორ მშვიდობიანად გავა, როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნების მშვიდობიანად გასვლას თქვენი ცხოვრებიდან. ნახოთ, როგორ ხედავს მის მშვიდობიანად გასვლას თქვენი ცხოვრებიდან. უფ, ძალიან გულდაწყვეტილია. იცით რა არის, ეს ის მომენტია, როცა ადამიანი ხვდება დანაკარგს, როცა საბოლოოდ ვეღარ ხედავს და საბოლოოდ კარგავს. აი ეს ის მომენტია, როცა თქვენ უფრო დაგაფასებთ აი ამ დისტანციური ურთიერთობით. და ის როცა მიხვდება, რომ თქვენ დაკარგავთ, აი მერე მიხვდება თქვენს ფასს. ასე რომ გაუშვით თავის ნებაზე და აი მიხვდეს თქვენს ფასს და აი დაგაფასოთ, ხო? თქვენი გრძნობებით, თქვენი ერთგულებით, თქვენი სიყვარულით. და მოდით ახლა შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში? ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო მომავალში? ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ სამყარო მომავალში? Ну, რამდენიმე თვე ან 1-2 წელი. როგორ ხედავთ? თქვენ ხედავთ ასეთნაირად მიზნის მიღწევა, დამშვიდებული და აწყნარებული ხართ? ნახოთ, აქეთაც შევეკითხოთ. და თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება პიროვნება, რომელიც უფრო მეტად სერიოზული იქნება, უფრო მეტად მომხიბლავი იქნება, უფრო მეტად მეტი ქარიზმა ექნება. მაგრამ მოდით ჩემგან ასეთი რჩევა მიიღეთ, ხო? რომ არ შეგიყვარდეთ ძალიან, ხო? არ შეგიყვარდეთ, ახლა სამოძრაო სივრცე დაიტოვეთ გონებაში, მთლიანად ნუ გამოჭედავთ თქვენს ემოციებს სიყვარულით. ნახოთ აბა მომავალში როგორ ხედავთ თქვენ. კი, ჩანს პიროვნება, რომელიც დაიწყებს ფლირტს,
სხვათაშორის ფინანსურად ძლიერი პიროვნება ჩანს, ეს იქნება როგორი ურთიერთობა იცით, აი ტრანსფორმაციასო განიცდით, სადაც განვითარებადი ურთიერთობა. ეს ადამიანი თქვენ არ გაგანერვიულებთ, პირიქით, უგებთ ძალიან კარგად ერთმანეთს, ძალიან კარგად. აი ნახეთ, ანგელოზის მფარველობის ქვეშ იმყოფებით, განსხვავებით წინა ურთიერთობისაგან. მოდით კარგით, მეც აღარ გავაგრძელებ, დანარჩენს თქვენ თვითონ ნახავთ. ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მისაღებად შეგიძლიათ მომართოთ და გავშალოთ პერსონალურად თქვენთვის. ტაროს კარტი პერსონალურად. ასეთნაირად შემოკარგებო გაიშალა თქვენთვის ტარო ასეთ თემაზე. რასაც ახლა ინატრებდით, სურვილის ასრულებაში სამყაროს დახმარება ან შეწინააღმდეგება, როგორ ხედავს ტარო ამ პროცესს. გმადლობთ, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია. მადლი, მადლის გამოხატვა ამ ინფორმაციის მიღებაში. აუცილებელია თქვენთვის პირადად, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტარო. თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე, თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.